Me mimbato. Samegredos Hemosvanetis gubernatoris. O Samegredos Hemosvanetis gubernatoris Baton Levashvili. Baton Leva. Sazogadoebas aintereseps tveni azri. Am atum sakitvis. Sazogadoeba mogmartavt tven shekitvebit. Zalyan bevri shekitva sazogadoebashi. Tven ki Baton Leva. Emalebit kamerebs. Chemi tsinadadeba. Samegredos Hemosvanetis gubernatorma. Ხელისუფლების პირველმა პირმა გასცეს პასუხები ბრიფინგის სახით საზოგადოებაში დაგროვილ შეკითხვებს და არ დაემალოს კამერებს. ეს საკითხის გასარგებია კრიმინალის საკითხის გასარგებია ძალიან ბევრი საკითხია გასარგები, რომელსაც პასუხს არ სცემს ბატონი ლევაშონია. ხოლო რაც ეხება ჩემს გაჩერებას, რომელსაც თქვენ ცდილობთ, ჩემი გაჩერება ვერავინ ვერ მოაკერხა და ძალიან ხომ თქვენ მოიზრუნებთ ჩემს გაჩერებაზე. რაც უფრო მეც ვილაპარაკებ მე და არა მხოლოდ მე, რაც უფრო მეც ვილაპარაკებ ადამიანები და პოლემიკაში შემოხვალ საზოგადოებასთან და თქვენ ჩაერთვებით საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მით უკეთესი ბატონ ელევა. როგორც ვიცი, ორი ყაჩაღობა იყო, ერთი ყაჩაღობა გაიხსნა და ოთხივე იქნა დაკავებული. ერთ რაღაცას გეტყვით, რაც შეეხება პოლიციას. დანაშაული როცა ხდება, დანაშაული თან მიტყვეთ ძიმე დანაშაული როცა ხდება. ეს ერთ დღეში და ერთ საათში არ იქნება. დამიჯერეთ რა, პოლიცია რასაც აკეთებს, აბა ესეც 24 საათის რეჟიმში მუშაობ. რა შეეხება კურდობას და ემას სოფლიოში ქვეყანა მეხარე სადაც არის. დუკი. სადაც არ არის სოციალურად გაჭირებული ადამიანები და ისინი და საუბარი იმაზე რომ პოლიცია არ მუშაობს, ეგ არასწორი. არის პერიოდები როცა სხვა კამერას სტაბილურად სიტუაცია მიდის, მაგრამ არის გაუსებ. მე არ დაგავიზე თქვენ რომ 84 კილომეტრიანი ადმინისტრაციული ზონა. როგორ გონია თქვენ ახლა ეს ასე მარტივად არის კრიმინოგენული სიტუაციას და კატასტროფული სიტუაცია ნამდვილად არ არის. მე მაგას ვერ ვხედავ. იყო ორი პაჩახობა, ერთი გაიხსნა და როგორც ვიცი მარკულში იყო პაჩაღობა, მაგაზე მუშაობენ და ესეც გაიცნა. კახა მიქაი, ეგ თავაზობთ რომ ბრიფინგი გაკეთდეს, სადაც საზოგადოებაში დაგროვილ კითხვებს გასცემთ პასუხს თქვენ. სიტუაციას ეხება არის პოლიცია და მათ უნდა მოხდეს. ეხლა მე არ მაქვს უფლება რომ ჩავერიო შიდა ოპერატიულ საქმიანობის იმაში და აქედან გამომდინარე მე ეხლა რეალურ სურათს ვერ მოგასწრებ. თქვენ შიგნით რა ხდება ამათონი დანაშაულის იმაზე. ვიცი, მე თვითონ ყოფილი პოლიციელი ვარ. და ვიცი რამოდენ სიტუაციათან საქმე და ესე მარტივად არ არის. ესე თუ აპირებ ჟურნალისტებთან შეხვედრას ბრიფინგის მსგავსი რომ გამართოთ, სადაც თქვა რა თემაზე? სხვადასხვა რა თემაზე მითხარი? საზოგადოებაში დაგროვილ სხვადასხვა კითხვაზე ხედავთ ამის მიზანშეწონილობას? ვერ ხედავ. ნამდვილად ვერ ხედავ. ნამდვილად ვერ ხედავ, მითუმეტეს კრიმინალურ სიტუაციაზე მე გუბერნატორია და იქიდან გამომდინარე რომ მაგ ინფორმაცია რომ ესა კატასტროფულად კრიმინოგენული სიტუაცია ასდები ეს ნამდვილად არ არის. არ არის. რატო იმაზე ავლაპარაკოთ, როცა იხსნება დანაშაული, ძიმე დანაშაულები და ერთხელ მაინც ხო შეიძლება რა პოლიციელებს უთხრა რომ მუშაობენ და თავის საქმეს აკეთებენ. ეს პოლიციელები რო იჭერენ დანაშაულის იმაზე გასცენ ზოგი იჭრება, ზოგი საფრთხეა, ესა ამაზე რატო არ მოპარაკოთ?